ხარო როგორ ხარ? კარგად სალომე, მოგესალმებით ყველას. სახამო მშვიდობისა. შეგახსენებთ რომ იმედის ეთერშია ჩვენთან ერთად. აუ რა მაგარი სტუმრები ყავს სალომე, დღეს ერთი სული მაქვს როდის წარვადგენ. მე ერთი სული მაქვს როდის წარვადგენ, იმიტომ რომ აი დარწმუნებული ვარ რომ მთელ საქართველოს ძალიან უყვარს ეს ადამიანი და მისი ოჯახი. ჩემი გუნდის წევრები არიან გიგი დედალამაზიშვილი. Marina Calpi. Cici Palavandishvili. Dacha Gogelia. Როგორი მუსიკალური გუნდი ყავს დღეს ორივეს ნანუკა. ნამდვილად საოცარი გუნდი ყავს. ჩემი ფავორიტი ოჯახიც დიდი სიყვარულით მოგესალმებით. მართლა გისურვებ წარმატებას და გამარჯვებას, მაგრამ ჩვენი გუნდის გამარჯვებას ზუსტად ვიცი რომ შენს გუნდს საკუთარებით გაუხარდება, იმიტომ რომ მათი ოჯახის წევრებიც არიან ჩემო ძვირფასებო, ჩემი გუნდის წევრები. მაშასე. დამრები გუგა ყუმლაშვილი. დათო უგრეხელიძე. ბეჟო ამირანაშვილი. და მიშო მეგრელიშვილი. აუ რა გუნდი მყავს, უძლიერესი. როგორ განწყობაზე ხარ? საბრძოლო. წავაგებთ დღეს. არავით არ შემთხვევაში. აუცილებლად უნდა გითხრათ, რომ ჩვენი სპონსორია კომპანია ავერსი და ფრანგული ბრენდი ევოლიუდერმი, რომელიც გამორჩეულია უმაღლესი ხარისხით. სალომე, სანამ თამაშზე გადავალთ, უნდა გითხრა, რა ვქნა ამ განწყობას, შეგიქმნი, იქნებ გამარჯვებაც მოგიპოვოს, ფანტასტიკურად გამოიყურები. ხო, ნუ აკეთებ მაგას, რომ ვიტომ ძალიან კიდა, რომ გავიმარჯო. მართლა ძალიან მინდა, იმიტომ რომ ძალიან რამაზად გამოიყურები. არა, მე ხლა მოვიგებ და არ თქვა, რომ იცი რა, აი მე მოგაგებინე, იმიტომ რომ რაც გადაცემა დაიწყოს, ჩემი გუნდი იგებს და მე ვიგებ და დაგითმე. შენ არაფრის დამთმობი არ ხარ, ჩემთან საბრძოლო განწყობა გაქვს, მიხარია, ძალიან ლამაზი ხარ, ჩაცმულობა ზე კიდე ზრუნავს ლამილე, რომელიც მდებარეობს აბაშიძის 61 ნომერში. ჩემო მეგობრებო, ორივე გუნდის წევრებო, კარგად შეათვალიერეთ ჩვენს უკან მანათობელი ფიგურები. აბა მანათობელი ფიგურები. აი, წავედით. იგი მოძი. წავი, წავი, ჩქარე. რა უნდა გავაკეთო? რომელიც კი იქანაჩი? აბას დავადგი თვალინ. ხალბატონო ციცი გამიცვალე. არ გაუცვალოთ ხალბატონო ციცი. იცი როგორი იღბლიანი ვარ, ყველაზე მაღალი თანხები მიმაქვს გენდობით. კი ბატონო. ნანუკა, ეხვეწები რა მალე დავიწყოთ თამაში. უცებ ჩამოვთვალოთ რა ელოდებათ ამ ფიგურებში, როგორი სურპრიზები, როგორი პრიზები. Golden Tulip Design თბილისისგან, ტიტა რესტორნისგან ამოვა ორკაციანი არაჩვეულებრივი ვახშამი ჩვენს მეგობართან ერთად, ქართული საოცარი კერძები, საერთაშორისოსთან ნაზავი სასმელები. ხედი თბილისზე, მოკლედ ფანტასტიკური ვაუჩერია შემოგეწყვეტება. უკვე უკვე იყვარ. იქავარ, იქავარ უკვე. ასევე Travel Box-ისგან საქართველოს საუკეთესო სასტუმროების ვაუჩერი ორი ღამე ორ პერსონაზე, სადაც გაატარებთ არაჩვეულებრივ დროს და რა თქმა უნდა Travel Box-ში დაგხვდებათ ყველა ნივთი, რაც გჭირდებათ დასვენებისთვის. სალომე, გამოგხედე, ჩვენ მიგებთ იქნება ამ. სულ აქეთ მინდა, ყველაფერი კარგი. ასევე პრიზი ყველასთვის საყვარელი კომპანიისგან, ეს არის მიოლერი ომეგა 3, რომელიც განკუთვნილია მთელი ოჯახისთვის და რომელიც უკვე ორ საუკუნეზე მეტია, რაც ზრუნავს ჩვენი ოჯახებისთვის. მრავალწლიანი ისტორიის მქონე თბილისის ბალნეოლოგიური სპა კურორტის სასაჩუქრე ბარათი ამოვა ჩემო ძვირფასებო. 1 2 3 ჩვენ პირველ ტურში ჩემო ძვირფასებო ძალიან გამოგვადგება ის, რომ თქვენ ერთი დიდი ოჯახი ხართ და ერთმანეთს ძალიან კარგად იცნობთ. ამით ჩვენ გაგვიადვილდება მოგება. Ну, თქვენ რა საკვირველია გაგცა? მე მაინტერესებს მართლა რამდენი წელია თქვენი აი ესეთი ოჯახი არსებობს? ციცი, თქვენ რომელი წელი იყო? ეხა შეთანხმება. ციცი, რამდენი წელი? 2002 წლიდან 2002 წელი. ნახევარ ცხოვრებაზე მე. 2002 წლიდან ბათოს გარდა და ბიშოს გარდა. ძალიან დიდი როა მართლა, ასე გამოდის. კალბატონაციცი, თან მაქვს ერთი შეკითხვა. კალბატონაციცი, თქვენ ხელში აი რამდენ ვაშ გაუვლია
ყავს ადამიანი, რომლის ზედმეტ სახელია გუნდა. აგრეთვე მყავს ადამიანი, რომელიც თამაშობდა ქაღალდის ფეხბურთს და მყავს პანჩო. არცეც არ უყვართ მან ფეხბურთი. მიშა იყო მეკარე და ის პანჩო არის რა. პანჩო. პანჩო ვიცი. გუნდა ბეჟო? არა. გუნდა. გუნდა. გუნდა სტაფი ის არის. გუნდა გუნდა. მე არ თამაშობ გუნდა ჩემზე ნიყვი. გიგი, ბეჟო იქნებოდა სტაფი ესე მგონია რა. აი სტაფი რა. რაღაცა სტაფი, რაღაცა სტაფი. ბეჟო ნუჰიმი, ყველა კბილი ნუჰი. გუნდა არის დათო? დათო არა. დათო. გუნდა შეიძლება დათო მაინც რაღაცა უფრო. არა. რანერი გუნდა. და ხარ თუ კიდევ ერთი წელი გნებდა. სტაფი არის დათო. გიგი, მაშა, ჩემო ძირფასო. ვის ეძახიან ჩემი გუნდიდან სტაფს? აი, სტაფი არ ვიცით, აი, პანჩო არის მიშა. ქაღალდის ბურთს ვინ თამაშობს? ქაღალდის ბურთი იყოს გუგა. გუგა თამაშობს. გუნდა და სტაფი. გუნდა იყოს? მოდის, აბა. მოდი, აი, გუნდა იყოს ბეჟო. გუნდა იყოს ბეჟო? სტაფი იქნებოდა ბეჟო და. დათო იქნება გუნდა. სტაფი იყოს დათო. დარჩა დათო და სტაფიც არის დათო. აუ სტაფი. მიღებულია. ბეჟო სტაფი შენი ყავი ბიჭო. ახლა გამწვანდება სწორი პასუხი. აა მე მგონი მარტო მიშო დავარ. აი მოდა ჩემო ბიჭებო, რა სამბობ? დაპატიებთ ამ ყველაფერს თუ ჩვენს ასევე გამოვიცნოთ. რა თქმა უნდა. დათო სტაფი. რო დავდიოდი. რო დავდიოდი კონსერვატორიაში ვიყიდე დიდი სტაფილოსფერი დუტის კურტკა იყო და მე მეგობრებო ხო სტაფი ზოგადად. აა სტაფილოსფერი კურტკა. მე თვით სტაფი. და რატო მოყევი ეს ამბავი მეუკეთესო? არა ეს. არა ეს ისტორია არის. ძალიან შემთხვევით გაარჩევ. ბეჟო გუნდა რატო ხარ? მოკლედ გერმანულის მასწავლებელს გუნდა გამარტყიშობსი. და გუნდა დავარქვეს და ქალბატონობანმა კიდევ ერთხელ მოდიში აცოცხლეს მე. გერმანულას მოუღადე მოდიში. იმის მე აღარ ვისწავლი. მიშას პანჩო. ქალდის ბურთს რანაირად თამაშობდი გუგა? სპორტ დარბაზი არ ქონდა სკოლაში და მთელი. ასე. არა, წებოვალი ლენტი, ბევრი ქაღალდი, ისევ ლენტი, ისევ ქაღალდი და აი არ გასწავლე. გუგა მიხვით მიშა მახსო და ადრე ქონდა ნათქვა. ადრე მაგ ეთყობა ნათქვა. მიშა პანჩო რატო ხარ? სისფერი ხე არ გახსოვს ბავშვობაში სერიალი იყო. პუტკუნაბავში კარებში რო იდგა. კარე ვიყავი და მეზახდნენ პანჩო. ხო, პუტკუნა კი არ იყო კაცო. პუტკუნა არ იყო, ბოთა მეკარე იყო. აბა მოემზადეთ, არაფერი არ შევიმჩნიოთ, შეგვიძლია ზურგი დავდგეთ. კი ბატონო. მაინც არ გამოიცნან. მარე, აეროფობია. ნორჩიმშენებელი. სიმაღლიშიში და ვერ არჩევს მარჯვენას და მარცხენას. რო არ გვინდა მოსაფიქრებლად. მოვიდეთ, ყველაფერი. მოახსენე, დაიწყე. რა მარტივებია? იგი აეროფობია. გუგა. მარო. აეროფობია, მარინა. ნორჩიმშენებელი, გიგი. ნორჩიმშენებელი. სიმაღლიშიში, დათო. დავით გოგელია. მარჯვენა მარცხენას ძიცი. ახლა გამწანდება სწორი პასუხები და ვნახოთ რამდენად კარგად იცნობთ. არა, ვეგარი, ვეგარი. კი, თუ ერთ მანჩი არ მოილაპარაკეს და არ გადაასწრეს რამე. უცხო მე ხა უკვე შემეშინდა სიმაღლის, ხო იცი? აი. დანაგზა მეშინია.
Ciki. Randeni. Opa, opa. Ragegoda. Arăcșo ulebrivia, miqvars es tamashi, imito ro qelas chven chveni maratobeli figura shegvina tunda. Nanuka pirvelat xteba. Aseti ambavi arasades arqapila chven gadatsemashi, imito ro orive gundma 4ve pasuxi gamtsvan. Gilotsan. Ახლა ეკრანზე გამოვა ბლიც კითხვები. Გვაქვს 2 წუთი და რაც შეიძლება მეტი სწორი პასუხი უნდა გავცეთ ამ 2 წუთში. აბა ყურადღება. წავიდა დრო. Რისი დარგებია სინტაქსი და პუნქტუაცია? რა ხქვია ლომიშვილს? ბოკვერი. ყველა ერთად პასუხობთ. მტკვარი უფრო გრძელი მდინარეა თუ არაზარი? ყვარი, ყვარი, ყვარი. ძლიერი ყო. სტაფი ნახე. ვისგან ისეთ ხა დღეები მარტო? თებერვლისგან. აპრილისგან. რამდენი ბლაგვი კუთხე აქვს? ბლაგკუთხა სამ კუთხეს. სამი. სამი. რომელი ნაკრები გახდა ყატარის მსოფლიო ჩემპიონატის ვერცხლის მედალოსანი? საფრანგეთი. რა აქვს საერთო მოცარტს, შვარცნეიგერს და ჰიტლერს? ავსტრია. შუმა, შე მეღადავე. ავსტრია, კარგია. შე ვისკენ. რომელ ოკეანეშია იაპონიის კუნძულები? და ოკეანეშ. რომელი არ არის ჩვენი მეზობელი? სომხეთი, ირანი, აზერბაიჯანი. ირანი. სტაფის გარდა რომელი ფილმის პერსონაჟები არიან? სოსო, გივი და ვაჟა. ფერმთები. რა ქვია ქმრის დას? ქმრის დას. მული. საღო, კიდევ კაი, ხო? რამდენი მეტრია 750 სანტიმეტრი? 7.5. 100000 მივუმატოთ 1000 უდრის 100000. 1000000. 1000000. 1000000. რომელ ხოსი უჭირავს ხასი ქართლის? მარჯვენას. მარც. მარცხენა. ორივე ვთქვათ და რომელიც ახალი. ბრავო. რომელი სიმღერა ეწერება შალვა ახალწლეს? შავლეგო. აი შავლეგოს. მოვას. რომელი დაბა ასოცირდება ნაზუქებთან? სურამი. ერთი მოვას. ერთი გამომაგე. გასწრაფა ჩემი კითხვები. აქ დამოყენეთ კარგად და ვინახო რამეში არ შეგაცდინოთ აი ესე პირდაპირ. რისი დარგებია დერმატოლოგია და ენდოკრინოლოგია? იმის მე სამედიცინო. მედიცინის. მედიცინის. რა ქვია ლონდონის უბანს, რომლის გუნცაც მამას ეძახიან? ისინი რო არიან? ტოტენჰემის ის არის მამლები და ტოტენჰემი. კი ბატონო. აი ფეხბურთის გუნდია. რომელი საქართველოს ყველაზე დიდი ხმა? ფართობის მიხედვით. შეგენაცვალე. ძუძუმწოვრების რომელ ოჯახს მიეკუთვნება? კატისებთან. ვინ არის ამერიკის შეერთებული შტატების ამჟამინდელი მთავარსარდალი? ჯო ბაიდენი. ვის ეკუთვნის ფრაზა? ის გურამიშვილი. რამდენი აგრეგატური მდგომარეობა არსებობს ბუნებაში? 6. რა არის? 7, 8, 9, 10, 3 რა? აგრეგატური ვერ შეკეთე. რომელ ოკეანეშია მადაგასკარი? ინდოეთის. რა სახელით მოიხსენიებენ უილიამ გეიტს? გეიტს. რომელ ქვეყანაში იყო მივლინებაში მიტო ფილმი და გარიგება? ნიდერლანდებში. ნიდერლანდებში. რა ქვია ცოლის დედა? ცოლის დედა. დედა მთილი. სიდე დედა. ცოლის დედა. ყველა თავისი რო თქვა. რამდენი 300. 300. სიმედის ფქვილის. ჭადი. ჭადი. არის. ჭადი. რა ქვია მატარებლის განწევ ვაგონს? ლოკომოტივი. რომელი ქედი ყოფს საქართველოს აღმოსავლეთად და დასავლეთად? რომელი ქედი ყოფს? ისა რა ქვია? ლიხსიტი და ლიხსახეთ. აი ხოჭა. რომელი სოფლის გავლისთას ყვის ხოლმე ხურდებს? იგოეთ. მე მგონი ერთა იგო შედეგი. იეს, საღო. საღო. ასეთი ერთ სულოვნება. არასოდეს ჩვენს გადაცემაში არ სამკუთხედი გავმაზეთ, თორე ეს. სტაფირო არ ყოლოდი შენ მაგათ კაციშვილმა ერთი ფეხბურთი უპასუხა ამა საფრანგეთი. ჩვენ ვაცდიდით მეგობარო რა აქტიური ხარ, რა ხდება. 15 კარგია, კარგია. ახლა ამერიდან უკვე შეიძლება ანგარიში გული მიგზნოს შემო ძირფასებო, იმიტომ რომ მესამე ტურის დრო დგება, სადაც გამარჯობა ნამდვილად გული მიგზნობს საით ხარეს არის. ფთხოთ სტუდიაში პლანშეტი. ჩემო ნიჭიერებო, ეს არის კიდევ თქვენი ერთი ნიჭის აღმოჩენის ტური.
ახლა უნდა ავარჩიოთ გუნჩი, შედარებით უკეთ, ვინ ხატავს. Მერე ეს ჩვენი მხატვარი გამობრძანდება პლანშეტთან, დაიწყებს ხატვას და რა თქმა უნდა, გუნდი სისხარტე, რაც მე სიტყვას გამოვიცდობთ, გამარჯვებულის ეს გუნდი. გასაგებია? გასაგებია. მომილაპარაკებ თუ შეიძლება ჩემი გუნდიდან ვინ ხატავს. რა ვქნა? ჩემი გუნდიდან შეხატავ ნანუკა, იმიტომ რომ ჩვენ დაგვიხატო რა. მართ ხატვაში. ჩვენ ხმას ამ პასუხისგებლობას ვიღებ. ხავ მოვიგო ეს ტური. სხვათა შორის ერთხელ ნანუკა ბრო დაუხატა გუნდს, ააგეს ის ტური. არაუშავს, არაუშავს. არაუშავს, ეხლა ის დღე არ იქნება. ჩანთა. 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 საზამთრო, საზამთრო. კამფეტი. ანანასი, ანანასი. საღო ბოს. ვერსიები. მანქანა. სომბრერო, რა ვიცი. ო, აი ეს ის. ობა, და. ნალი, ნალი, ცხენის. შემდეგი. ტელევიზორი, ტელევიზორი. თასი. ანტენა. ხო, ანტენა ტელევიზორი. კაქტუსი. სიმინდი, სიმინდი, სიმინდი. სიმინდი, ხო, საო. ბილეთი. არა, ფული, ფული. ფული. ჩემს არ მომა ის არის ახლა თამაშის ბოლოს. კოდოკი. არა. ხალი, ხალი. არა. ჭიპიპი. ამდენი. აუ, რა მაგრამო. ხალი. ტოპი. იარა. შემდეგი. პისტოლეტი. შემდეგი. დანა. დანა. შემდეგი. აი, ზოგადის, ზოგადის ანერვიულდნენ კარგი. აი, ვერ ხატავენ. ვერ ხატავენ, ძალიან კარგი. ძალიან კარგი. თა, თები. ზღვა, ქარი. გვირგვინი, გვირგვინი. ბარი, ბარი. ლაფატკა. დოღო. კიდე თქვი, თქვი. ასაღები, ასაღები, ლაფატკა რა შუაში. ლაფათა, ლაფათა. ბევრი ვერსია. ხელთათმა, არა. კალკულატორი, ტელეფონი მობივერსია. კალკულატორი. რომელი მოდელი დახატა? სოლიერი, სახლი. სახურა, სახურავი. ძაო. კამ დივანი, არა. რწყილები. აა, ფორტეპიანო, ფორტეპიანო, ფორტეპიანო. ნუგუში წელი. ვერსიები, ბევრი თქვით. კლავიში. რა მაიწურა? კლავიატურა. კლავიატურა. მაინც ვაგრები ვარ. 16 სარი მასუხი გვაქვს. ოჩა. ოჩა, მაგრამ ხატავ. არ შეგაცხინე? ძალიან მაგრამ ხატავ. არ შეგაცხინე? მოემზადე. გოგო, შენ ძალიან კარგად ხატავ. მე გოგო, მიდი ახლა, შენი მოდი გვაქვს. მარტივად. იბატონო რა თქმა უნდა. აბა შენიცი. ო? უფ. ხინკალი. ზღარბი. ზღარბი რა საყვარელია. ოს, ა. ეს მე მგონი მართლა ხატავ. მართლა ხატავ არია. სანთელი. ყავილი, სანთელი. შემდეგი. იმიტომ რომ, ო. ეს შემდეგი. უფ, შენგენაცვალე, ეს კი არის ჩემი ისა. ნუ ლაპარაკობ თუ შეიძლება. ხო. ბანანი. მიხვდით. ყავილი. გერბი, გერბი. ხორჯღალი, ხორჯღალი. ლაპარაკობ, ხო. კი ბატონო. ფაშლი. არა, ბეჭედი. ხო, ბეჭედი. რო კარგად ხატავ. რო? ა. კარდიოგრამა? ბალახი. ბალახი, კი. რო? ა. გუგებთ, მიდი. შემდეგი. ა, კი ბატონო. რა ბევრი გვაქვს მართლა და ბევრი შედმდეგი არ ვქვათ. რა არის ხა? ტიკინები? კი ბატონო. ღმერთო. მიდი, მიდი გოგო. ჩაყდო გოგო. აბა, აბა, აბა. მალი, მალი. მალი. აა, კი ბატონო. მოვიკოთ ძალიან. ფოსკა. არა, არა, არა. ვეთფრენი. ვეთფრენი. რა ვეთფრენი? ვეთფრენავი. არა, არა. მანქანა.
Guga, Rachel, you want to see Ძალიან ხო, ცეცხლი მიკიდია, როგორც მეგობარმა მეგობარს გამინგე. Სასწრაფოდ გადავიდეთ მეოთხე ტურზე. Გადავიდეთ. Გადავიდეთ. Ეს არის შენი პრობლემა, გადავიდეთ, სალომე. Სალომე, შენი საყვარელი ტურია. Მართლა საყვარელი ტურია, იმიტომ რომ ძალიან ვერთობი მეც და მაყურებელი. Სალომე, მოამზადე შენი გუნდის წევრი და გამომბრძადი. დიდი სიამოვნებით მოგემსახურებით. ჩვენი გუნდიდან წავაგიგი. მოდი, ევრი კითხვა დასვით, ძალიან ბევრი. Სრაფ-სრაფად. გიგი, კარგად. თავი არ მეტევა, მე მგონი. ფეხებით წავოთ. გოგელია, გასაგებია, გასაგებია, გურული ვარ, მეგრულად ნუ მელაპარაკები მაინც არ ვარ, შენი ანი მაინც არ ვარ. ბევრი ილაპარაკო 2-3, წავიდა დრო. ოპა, სულიერი ვარ? კი. ქალი ვარ? არა. კაცი ვარ? არა, არა, არა. სულიერი ცხოველი ვარ? კი. 4 ფეხზე ვარ? კი. ვეფხვი ლომი მტაცებელი ცხოველი ვარ? არა, არა. საყვარელი ცხოველი ვარ? კი. ვქვათ კურდღელი ვარ? არა, არა. საყვარელი ოჯახში ყავარ? არა, არა, არა. არა, გარეული ცხოველი ვარ? კი. კარგად მიდიხარ, მიდი. გარეული ცხოველი ვარ, საყვარელი ვარ? კი, კი. ზღარბი ვარ? არა, არა. არა, 4 ფეხი მაქვს. 4 კიდე რა, შიშარა ვარ? არა, ისე რა. არა, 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 არა. გელი ვარ, საყვარელი. გელი ვარ, დათვი? არა, არა. დათვი, ტურა, მელა. არა. ეს არა ქვია. დაცებელები არ არიან. ანუ ესეი კურდღელი არ ვარ? არა. არც კურდღელი არა ვარ. არა. კიდე რა არის საყვარელი? ტატა ვარ. არა. არა. არ ხარ ეს საყვარელი? ჩიბური არ ხარ? არ ხარ საყვარელი? გარეული. შველი ირემი. აა ირემი, ირემი, ირემი. გიგი ხოჩა. დარჩი ხა შენ ამას შეიძლება. გიგი ხოჩა, ფანტასტიკურად თამაშო. დავერთ, ხოჩა, დარჩი. გიგი როგორ ახარ? კარგად. წავიდე. ხარა, გეხვეწები წავიდან. ეს ხელს გვიშლის, მამა. წავიდა და. ობა! ხმერი ვარ? კი. ცხოველი? არა. ადამიანი ვარ? კი. მანო. კი, რას ნიშნავს კაცო? კი. ადამიანი ვარ. პროფესიით, რამე პროფესია? ისე რა. არა. კაცი ვარ? კი. კაცი ვარ, ასაკოვანი? არა. მე პიროვნება ვარ ცნობილი? ა? კი, კი. ცნობილი პიროვნება ვარ? არ არის. ანუ რაღაც პროფესია ვარ? არა. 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 სპორტსმენი ვარ?
არა. ფეხბურთელი ამერეთი არა. მუსიკოსი ვარ. არა, არა, არა. აა, კაცი ვარ, ანუ კოსტუმი მაცვია. კი. ბიზნესმენი ვარ. არა. კოსტუმი მაცვია არის. კოსტუმი მაცვია. წამყვანი დირიჟორი ვარ. დირიჟორი არა ვარ. არა, არა. კოსტუმი მაცვია არ არის, ბიზნეს კოსტუმი. არა, არა. ის არა ქვია, მომთვინიერებელი ვარ ამი. არა, არა. პროფესიის კოსტუმი მაცვია. პროფესიის კოსტუმი. პროფესია. არა, ულაპარაკო. კლოუნი ვარ. არა. აა, ის არა ქვია, კოსტუმი მაცვია. ისეთი. კოსტუმი ზედა ქვედა? ზედა ქვედა, მთლიანი. აა, სუპერმენი, სპაიდერმენი. ცოტა კარნახობე. აუ, ცოტა კარნახობდა. ოხო, გელია, სპაიდერმენი სახე მიიღო, ეგეთი რამე არ არის. აი, ესე რაღაცებს აკეთებს. ხომერმენს ხუმებოდი და გავდა სპაიდერმენს. რო გავხედე ფორმაცეცო და გავდა კიდევ. სუპერმენი იყო თან. ხა, მართლა ეგრე გავუკეთა, ესე გავუკეთა. არ გავუკეთა, არ. ერთი წამით რა, ჩემ გუნს ვთხოვ რა, მართლა არაფერში არ დაეხმარო. არ არის საჭირო. ის უნდა დავეხმაროთ. რა კინაღამ გასწრე. ოღმისა და შურისგან. ჩვენ ჩვენს გენიოს უშევთ სალომე და ისე მეუბნები პრესტიჟის მოდი. მიდი დავით, დავით, ჩამაცარი. დავით, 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 დავით. ერთი, არავის გაბატონ, ჰეი, ჰეი. 3. აბა სულიერი ვარ? არა, არა. უსულო. კი. საგანი ვარ. ეზოსი გარეთ შიგნით. ეზოსი, ეზოსი. ეზოს საგანი ვარ. არა, საგანი არა. ე, საგანი არა ხო, რატო იძახ? არა. ეზოს, ეზოს ნივთი ვარ. მოგება რა მე? არა. ეზოსი არის სულიერი დარბის? არა, სულიერი. სულიერი ეზოსი დგას. კი. ჰე. კი. მაღალი ხეა, დაბალი ხეა? ხეან არა უნდა კითხე. კი, დაბალი ხეა? კი. აა, ყავილია? არა. არა, არა. ვაშლი ხეა რა? არა. დაბალი ხე? აა, გაზაფხულის ყავილოვანი. რა იცი რა გაზაფხულზე მოდი მაგით თუ? რა ჩერდი შენ? კი, აა დაბალი ხე რა იცი? ჩამოთვალე. კაქტუსია რა? არა, არა. მარაცვალია? არა. მარაცვალია? არა. მარაცვალია? არა. არა, ბიჭო, არა. კი, კი, მოდი. მარაცვალია? მარაცვალე ხე? რამდენი ეს მეტრზე მეტი? არა, არა. ეს მეტრზე მეტი იქნება, კი, ეს მეტრზე მეტი იზრდება. ჩამოთვალე. მალე. ეხლა. აბაჩუ მათ. დრო. ბევრი ფოთოლია? კი. ფოთოლია, ფოთლები არ. ციწოვანია? არა. ფოთლოვანია. ნაყოფია? კი, კი. დროზე? ხალი? არა. არწი? არა. ალუბალი? არა. ზმარტლი? არა. ჩინგი? არა. ლიმონი? რა ხეა ეს ლიმონია? ლიმონი! ახლოს იყავ. ლიმონი ციტროსი ყოფილა. გეკითხა, რატო არ გაარკვია ის ისე? ნანუკა. გამოაბრძანე შენი მონაწილე, ჩვენი ლოგოს კარგი. გავბრძანდი, ჩემო. აი, ბეჟო. ა, ბეჟო. კარგად მივდივართ. მიდი ბეჟო. სიყვა, არ დაგცეთ, რა კეთილები ხართ, ვინ ხართ თქვენ? 1 2 3 იუჰუ! სულიერია. სულიერი ხარ. ადამიანია? კი. ა, მუსიკოსია? არა. პოლიტიკოსია? არა. ექიმი? არა. პროფესია? კი. ფეხბურთელია? ჰო. მესი? არა. რონალდო? არა. მინ მიყევი? კვარა? არა. ასე ვიტყვა. კვარა თინდა. მარადონა, როგორ უნდა მივხვდეთ რომელი ფეხბურთელი? მე ვერ მივხვდი. მე გადავდი. გაჩერდი. როგორ შეიძლება ვერ მივხვდი? ეს ჩუმა. არა. დაუკაცრავად. რონალდო. რა თქმა უნდა, რა თქმა იგონეთ. პელე? არა. რონალდინიო? არა. მარადონა? არა. არა. დანენი? ვიდინი? გაჩუმდი, ე? ზიდანი. აი, აი! ანიშნა, ხო? თავის, ე, თავის მოქნევა ანიშნა. აბა, რა გიდა, ანიშნა არა ის. ანტორის გამარჯვებული გახლავთ. მარჯვნივ მდგომი, ჩემი ულამაზესი გუნდი. და ამ გამიჩია ერთი, ერთი. გამარჯვებული არ გამოხვედი ამ ანგარიშით, მაგრამ მოდი წაიღეთ ბოქსი. გასრაფოთ ბოქსი. იგი წაიღეთ, გეკუთვნის, ვისიც გინდა შენ იმის წამოიღე. ნანუკას წამოიღე, მაგრამ არ მინდა, არ არა. გუგასაც წამოიღე, ეს ყველაზე იღბლიანია. ხარა გიგი მოიტანე გახსენი. ჩვენ სიღბალ რა სერჩი გიგი. დაწაგვარცი. 0 0 0 0 0. არ გად.
ოთხასილა! იმა დასილა ისი. არა, სამასი. აიღეს 400 ევრო. და კიდე არის მაცივარი. და კიდე ჯურჭლის მანქანა. მიკროტალღური ღუმელი. რა კარგად აცხადებს ჩადის. აა, უიმე კიდე არ დამტენი. ჩემო ძირფასებო, დადგა ფინალის დრო. ოჯახური ანგარიშია, 1-1 და ვნახოთ რა მოხდება ფინალში. სალომეს გუნდიდან არაჩვეულებრივი უნიჭიერესი გიგი რა თქმა უნდა ხვდები რომ გამოვა ჩემთან. მომზადდი ბატონო გიგი. გიგი მარტივად კარგად ხო? გიგი ამ არაჩვეულებრივ პლანშეტზე შენ დაგეწერება აგრეთვე არაჩვეულებრივი შეკითხვა რომელსაც გასცემ 5 პასუხს. ქალ ბატონო ციცი როგორ ხასიათებს? აი რა ვიცი. გული რას გიგრძნობ გამარჯვებას? მან ხო გა აბა რა გამარჯვებას. შენება რაღაც მოიწყენას და რა ხდება? ჩემები, ჩემები ფიქრობენ სალომე. ნახე, მათი გუმილი არის გამღუპველი თქვენთვის. ეს მოგებული გვაქვს წარმოგი. ყველა ვარიანტი. მეუღლე. ძალი გვეცემა. მეგობარი, ვახლოესი. ესეთი პასუხი მიეცი რომ რომელიც მე ვიცი. ჩემო სიცოცხლე, აბა რა ზამს. დაისვენე გიგი. როგორ მიყვარს დასვენება? მაშასე. ჩემო ძვირფასელ სალომეს გუნდის წევრებო. გიგის დავუსვით შემდეგი შეკითხვა. დაასახელე 5 რამ, რაც აუცილებელია იდეალური ოჯახისთვის. სიყვარული. აა. დაიწყეთ მსჯელობა. მეგობრობა, იმშელოთ. იუმორი, მეგობრობა, იუმორი აუცილებლად კი. აუცილებლად საკეთი რომ ვიცნო. დომა, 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 დომა. სიყვარული, იუმორი, სიყვარული, სიყვარული, ერთგულება, ერთგულება, კი ბატონო. დობა და ერთგულება, ერთგულება. ერთგულება და იგივეა. სიყვარული, პატივისცემა, სიყვარული, იუმორი, მეგობრობა. აა, მე ვიცი. ერთგულება. აი, რა უნდა მოუარო, აი რა ქვია. ზრუნველობა. ზრუნვა, ზრუნვა, ზრუნვა. დაღლილი რობოტი სამსახური. არა, ეს არ დაიცერებდა. არა. იგი, აი ნახავ თუ. თვითონ ხო უყარ შენ. ზრუნვა, იგი რა დაღლილი ხარ, მოდი ყავა მოგართო. მოდი სადი. ზრუნვა, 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 მზადა ხარ. ზრუნვა. აბა ქალბატონო ციცი, ჩამომითვალე. პირველი. ზრუნვა, ზრუნვა. სიხვარული, სიხვარული, მეგობრობა, მეგობრობა, იუმორი, იუმორი, ერთგულება. მიღებულია პასუხი. გიგი! დოიე, ვინც გამოიცანეთ ყველა, ხო? ნახე რა სახეა გვიმა ეგ არის. ეს გაგება რამ დამაწერინა? ეს არის. გაგება! გაგება ეგ. გიგი, ჩამოთვალე. სიხვარული? კი ბატონო. მეგობრობა, ერთგულება, იუმორი. აი, გაგება დავწერე მას. გაგება არა ის კაცო. აი, ზრუნვალ გაგება ვაფშე სხვა და სხვა არის. არა, ხო, და სხვა და შორის გიგი, შენ გაგება დაპირდა. მაცოლმა თქვა, რომ ზრუნვას არ დაწერდა, მაგრამ დედა მუთხრა როგორ არ დაწერდა, ჩემი შვილი ზრუნვასო. იცის, დედა ზრუნავდა. კოჩა, მეგობრებო. აი, შედეგი. შედეგი არავის ხონია, კოჩა. კაჩა. მაგარი შედეგია. რა სრუზრუზებთ, მზადა ხარ? აი, შენ დაწეს და ჩვენ მოვიდით, ჩვენ გავარდით. ანუ როგორ ხარ? კარგად ვარ. აგრები ხარ, ძმაო. ვიშევარ შენ და გავა ჩემი დავითი ისევ და მისი გუნდი გამოვიცნობთ. რას ფიქრობ დავითი? აბა მოდი დავით. აბა წარმატებული. დავითი, აბა. ვიჭებო, ხო იცით როგორ ფიქრობ? როგორ არ მის? არ დავიწყებ შენ სტილს. რა გახდა ხუთი? ნიმუშები ვიცით უკვე რა და. მთელი ცხოვრება ერთად ახართ. მთელი ცხოვრება მეგობრები ხართ. ხუთი და ხუთი პასუხი უმარტივესი გამოსაცნობია. დაჟე მე-6-ეც რო იყოს მე-6-ეც. მე-6-ესაც გავცემდით მას. დაგუმატე ჩიქი. არ გონია მარტივი იყოს, ნახათ. მორჩი? კი. აბა დავით, დარწმუნებული ხარ შენ გულში? კი. ხადი დაისვენე. ეს ტიპი იყო რა. ეს ის უცნაური კითხვა რო. მაშა ასე, დაასახელეთ ხუთი ქალაქი, სადაც ის ისურვებდა კონცერტის გამართვას. შო, ეგა ნიუ-იორკი უეჭველი? ნიუ-იორკი. დაკრული აქვს მაქალაქებში. ლონდონი, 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 ბერლინი, ბერლინი. მე ზაღადავს შევი? არის. საწამიტო. დაჟე ყველგან დაკრული გქონდა მე მგონი. მე რე ანუ იქნები ის. ისეთი გაგიჟებული რომ რა კაი. შეიძლება პარიზში კიდე მოვიდეს დაკრა? პარიზში კიდე მოვიდეს. შეიძლება მოვიდეს. რატო არ თუ ძრა? ნიუ-იორკი, ლონდონი, პარიზი და იყოს ამიტომ შეგიძლიათ. და იოჰანესბურგი, იოჰანესბურგი. ზუსტად ის. აუ იოჰანესკი დაწერდა. კი. გაგხზათ ხარ თქვა? დაიწყეს ჯერ რა. ეგ არის. გამოუშვით პასუხები. ზადვა. ესე ნიუ-იორკი, ლონდონი, იოჰანესბურგი. ლონდონი. იოჰანესბურგი, პარიზი. პარიზი მეჭობა.
და მე ერთი დაკლია. თავიდან ჩამოვთვალე. ნელა. ლონდონი, ბერლინი. ბერლინი, ხო. ბერლინი. დათო! როგორ მინდა ერთხელ წაგებული მანახა შენი თავი. წაიკითხე, მიდი ჩქარა, წაგვიკითხე. არ მოცოს, არ მოცოს. დათო, რა ხდება? წაიკითხე, დავი. დაი, ხუთი. პარიზი, ლონდონი, ნიუ-იორკი, თბილისი, ლოს-ანჯელესი. აა, მოვიგე! არი ბანალობიკა იოჰანესბურგის გარეთ. ხა, ვილოცავ, შე პირველად მოიგე, ხო? არის, არის, არის. ვილოცავ, ვილოცავ. უპრეცედენტო მოვლენა დაფიქსირდა ჩვენს თამაში. სალომე შარვაძე, გუნდმა როგორ შეკნა გაიმარჯვა? აში გარდავა, თავი დაუკაი. გილოცავთ მეგობრებო. ხოჩა, წამოიღეთ. შესაშურად ითამაშეთ მართლა. ხოჩა, ითამაშეთ. ხოჩა, მოდით წაიღეთ. მარი, მოდით. სუმი გვა? მოიცად გავუშვით. დაჭი შენი ცოლი მოდის. მოდი. სუმი გვა, ორივე წადით, ორივე წადით წამოიღეთ ერთი პირი. რამდენი უნდა წამოიღეთ? ერთი, ერთი გამარჯობა გახანტურში. მიდი მარო. მე აღარა მაქვს, თორე. ეს იყო შენი დედამთილი, წავართვი. ხო, მარი, დაბრმე რა იცი. გარწმუნებული ხა? აბარატა 500 ლარი თუ მოუტანე ჩემ გუჩენ ნახავ. ამოიღე გახსენი პრიზი. ბურგონი, ბურგონი. ა მიოლერი. მიოლერი. აჰა, შარიკაძე, ჩვენი რაგბის ნაკრების კაპიტანი მიირთმევს მაგას, ასე რომ ყველასთვის საყვარელი კომპანია მიოლერი, გასაჩუქრებთ ომეგა 3-ით, რომელიც უკვე 2 საუკუნეზე მეტია ზრუნავს შვენი მთელი ოჯახის ჯამრთელობაზე და შენ გადმოგეცემა აუცილებლად გამოგაცდებათ. მადლობა დიდი. უი რა ჯამრთელი ვიქნები. აირჩიეთ საუკეთესო და აირჩიეთ მეოლერი თქვენი ოჯახისთვის. ა? გახსნით საჩუქრებს. კიდევ დაიწყე. დამიფარმე მუსიკალურად ხო? ხავე. ოლე, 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 ოლე. ვიღლეჩე. 300 ლარი. ეს შენ გაწაი მოწირაი. რიგრიგი. გახსენი. აუ ციცი გთხოვთ გახსენი. მაინტერესებს რა თამაში. აჰა, ჩავდე და ვაფშე. სიმღე. ოლე, ოლე, ოლე. ოლე, ოლე, ოლე. რა არის? პალეოლოგიური. ბრავო. ხალბატონო ციცი, თქვენ მოიგეთ. მრავალწლიანი ისტორიის მქონე თბილისის ბალნეოლოგიურ ცენტრში. საოცარი პროცედურა, მრავალ პროცედურათა შორის, რომელიც ჩემთვის ფავორიტია. ანუ ამ გადაღლილი დღის შემდგომ თქვენ წაბძანდები და საფერავის ღვინის აბაზანა მიიღეთ ჩემო ძირფასზე. ასევე დიდი ნანუკა, ასევე სალარი გადასაქცევი რაო? ასევე სკრაბ მასაჟი და სპა კაფსულა. მადლობა. შენმა გურულმა იღბლიანმა ბოლო გახსენი ბოლო წევრმა ოლე რა მოიგე ოლე ოლე რა მე ოლე დავინდეთ და ჯეკპოტი რა გავა აცა გილოცავ გილოცავ ჯეკპოტ გასარგვაკლია ფასების გახსნა მე დავიწყებ მე ჩემ ზვირფას ბიჭებს მოვუპოვენ უჰუ ტიტა რესტორანი ჩემო ძირფასებო ტიტა რესტორნიდან ფანტასტიკური ხედი იშლება პანორამული მთელ თბილისზე მთელ თბილისში საუკეთესო კერძები ქართული და არა მხოლოდ ქართული საერთაშორისო კერძების უგემრიელესი ნაირსახეობა და რაც თავარია ბარი და საოცარი სასმელები. ორ პერსონაჟია. მე მოილაპარაკებთ რომელს ეკნება ეს პრიზი. წადით და გადასარევით რო გაატარეთ. არის. არის. გახსენი დათო, კიდე რა მოვიგეთ? დათო, დათო! ო, ტრაველ ბოქსი! ვერ ვიმეტებ ამ საჩუქარს. მოიტანე სალომე რა. ნანუკას გუნდისთვის, მაგრამ
აუცილებლად უნდა გადმოგცე. კი ბატონო, იმ Travel Box-ი, რომელიც არის სეზონური და ყოველ სეზონში განახლებულ ბოქს კპირდება, შეგიძლიათ გამოიწეროთ და მართლა რა ჩვეულებრივი საჩუქარია, აუცილებლად დაგხვდებათ საუკეთესო სასტუმროებიდან, რომელიმე სასტუმროს ვაუჩერი 2 ღამე 2 სტუმარზე. საუზმით და თან გადაყოლით და დაუვიწყარი დროის წარები და ასევე ყველა ნივთი იმისთვის, რაც საჭიროა მოგზაურობისთვის. ახლა მინდა რომ გახსნა. აბა გახსნით რომელი სასტუმროს საგზური ამოგივიდათ. აბა სასტუმროს ვაუჩერი წავიკითხოთ. აბა ლიც რეზორტი. ძალიან მაგარი. კვარიაჩი. აი ეს ნივთები. რომლებიც აუცილებლად გამოგადგება, ეს ყველაფერი არის თქვენი. მადლობა, მადლობა. მაგარია. დრანდრანდრანდრან. ბოლო გადოს ნური ბოქსი. დანდრადანდადან. ხუჯაში ვარი. ახლა კი ჩვენი სპონსორი ავერსი და ფრანგული ბრენდი ევოლუდერმი, რომელიც ნუ განსხვავებული და წარმოუდგენელი ხარისხით არის ცნობილი, გადმოგცემთ ყველა მონაწილეს საჩუქარს იმ პირობით, თუ დაგვასაჩუქრებთ ერთი აი საოცარი სიმღერით. აუცილებლად. აბა რა, აბა რა. აი, რა მაგარი თამაში. რა მაგარია, მადლობა. მისი მადლობა. ისეთი ბედნიერია. ძალიან დიდი მადლობა. ისეთი გახარებული ჩემო ნანუკა როგორ სალომე, გილოცავ. რა კარგი ყავდი ეს. როგორი შეგ გილოცავ, წაგება მოგებას. გილოცავ, გილოცავ. გილოცავ. ისეთი კარგი ყავდილა, სიმღერ სიმღერი გუნდა აღნიშნა და ცეკვა ცეკვა. კი ბატონო. აბა, აბარა, აბარა. გადასარევი. ნები რისკები გავზო მე გავჭერი ჰო თუ ვერაფერი რასველი აზრები ფაზლები ხანჩემი ხანშენი ჯობს თუ ვერაფერი რასველი მოვსი და შურდული ვარ მტერი ალტერ ეგოს თუ ვერაფერი რასველი მარტივი სესხები რამეტი რა ნაკლები ჯობს თუ ვერაფერი რასველი Moda, moda, misty.